იმუმსგავსობის შემდეგ, რაც მოხდა რუსთაველის გამზირზე, მივედით იმისთვის, რომ დავილაპარაკოთ და გადავწყვიტოთ შემდეგი მოქმედებების გეგმა. ამის შესახებ განცხადება გაერთიანებული ოპოზიციის ლიდერმა გრიგოლ ვაშაძემ, დედაქალაქის მთავარ გამზირზე მისვლის შემდეგ გააკეთა. ვაშაძე ამბობს, რომ შერიგებას იმასთან, რაც მოხდა, ოპოზიცია არ გეგმავს. ოპოზიციის ლიდერის განცხადებით თელავში აქციის მონაწილეები აპირებდნენ მშვიდობიანი მანიფესტაციის ჩატარებას. გრიგოლ ვაშაძის აზრით, ხელისუფლებას ხალხის ეშინია მისივე თქმით ყველა იმპაქტზე, რაც მოხდა არჩევნებზე და მის შემდგომ. ოპოზიცია აპირებს სამართლებრივ დავას. ვაშაძის განცხადებით, ყველა ის მოთხოვნა, რაც ჰქონდა ოპოზიციას, ძალაში რჩება. ვაქ სამი გეგმა. ეხა მოვითათფირებთ, გადავწყვიტავთ რა უნდა გავაკეთოთ, მაგრამ აქციები გაგრძელდება. სამი გეგმა რა არის? სამიდან ერთს რო ამოვირჩევთ, გაიგებთ. ჩვენი მხარდამჭერები აქ დარჩებიან, იმიტომ რომ ბატონ ზაზა სარალიძეს და მალხას მაჩალიკაშვილს ეყოთ მარტო ყოფნათ რუსთაველის პროსპექტზე. ჯერ ხო სახელმწიფო მოგვარეს, მერე არჩევნები, მერე ინსტიტუციები მისცეს მთლიანად კორუფციას, მერე მოგვარეს პოლიცია და მერე შეგვიზღუდეს შეკრების, გადაადგილების და სიტყვის თავისუფლება. აუცილებლად ცხოვრნა ბიჭებს გადავდგავთ იმისთვის, რომ ისე როგორც დღეს თელმა მსოფლიომ დასავლურმა სამყარომ პასუხი გასცა ივანიშვილს, ქართულოსნებას და ზურაბიშვილს, რომ ის არის არალეგიტიმური, იმიტომ რომ არ ჩამოვიდა არც ერთი ნორმალური ადამიანი მის ინაუგურაციაზე და მართლაც აი ბოლომდე გააბანძეს ეს ადამიანები თავისი მონაწილეობით ინაუგურაციაში, იმდენად ასე ვთქვათ, დაბალი რანგი იყო წარმოდგენილი, ხო? აი ესე გაკეთდება აუცილებლად ყვალდაზეგაც მწყობრად. არავის არ ეგონოს, რომ რაიმე პროტესტი შეწყდება, არავის არ ეგონოს, რომ ეს გაუვა საქართველოს ხელისუფლებას, არავის არ ეგონოს რეალურად, რომ ვინმე გაუტარებს იმ ძალადობას, რომელიც დღეს ჰქონდათ და ჩვენს მოქალაქეებზე, და არავის არ ეგონოს განსაკუთრებით მთავრობას, განსაკუთრებით გახარიას, რომელმაც უკანონო ბრძანებები გასცა, არ ეგონოს, რომ ვინმეს მისი საერთოდ ეშინია.